Mert már sejt szóhoz, a sejt ír a sönyék. Bocsán, vedre van. A sejt ír a sönyék. Az sönyék van, hogy szóval utá szólapsz. A eszeti там серия чему попору ужамс халио хела диди дацу лайкнебо арчо тату шему преб дрес оно ис адамიანები რომელსაც კი ხედავ ხალხო ფოტარი პოსულიერად გაუჭირდება თატებება ბევრ მათაგასონ ადრევად გაიპასო და დღეს აი როგორ გადახედავ სიტუაციას უკვე ესეთი процесі варшесулі როგორც აი აპოკალიფიცერი ანტიქრისტეს პერიოდი და ერთი ადგილი გამახსენდა სწორედ ანტიქრისტეს პერიოდში წერიერო წინ ადგილას გამოსვლამდე გამოსამი დიდი უწმინდური სული ეს სამი დიდი უწმინდური სული რომლებიც ვითარცა ბაყაყნიო ისე იყიყინებენ ხალხთა წინაშე და ნახეთ რა არის ახლა როგორ დახედე ჩერ პირველი ეს არის ის ათეიზმი, რომელსაც ასე დადაღა ადამიანის გონება, რომ უკვე საერთოდ გარჩევის უნარი აღარ გააჩნიათ. და სწორედ ეს ათეისტების შედეგია, როდესაც ჩვენ ვთებით ეს ამ სოდომ გომორულ სოდაში ჩავარდნილ ადამიანებს, რომელსაც სირცხვილი საერთოდ აღარ აწუხებთ. და არა მარტო აწუხებთ, არამედ თავისი აი ფოროტების თავზე მოხვრა უნდათ თუ კი გავუვათ. მეორე ეს უწმინდური სულისა ყველა ეს სეკდები და ეს სხვადასხვა ღვთის უარყოფილი მიმდინარეობები, რომელიც ასე ემჯიანდეთ ეკლესიას და მესამე სწორედ ეს არის უშუალოდ ანტიქრისტეს პირმშოები, რომლებიც სწორედ აი ესე გამოდიან და თავისი სხვადასხვა პოლიტიკური ვითარებებით მოდიან და თავიანთი ბოროტებას ანთხებენ და მოხედავ დღეს უკვე აღარ მალავ პირდაპირ სააშკაროზე ეკლესიის მიმართებაში, ის უკვე ეკლესია დამღუპელია, ათვის ილიემ მეორე არის ურმე რაღაც დიქტატორი, მათვის ყველა სამღვდელოდასი და ერის ქომაგები, ვინც ყავს ვაჟკაცი პიროვნებები, აი კონდის მიულებებია და საქართველო მათვის რაღაც გამყინებული თემაა მათვის. სამშობლო მათ აღარა, სამშობლო მათვის არის იქ, სადაც თავის მოკავშირეები ყოთ. ამიტომ არის, რომ დღეს ჩვენ უკვე ხდებით აი ამ პროცესის წინაშე და აი მას მერტი სწორედ იმიტომ უშვებს, რომ ჩვენ გამოსახიზება, ჩვენ რომლებიც რატომღაც დამყაყებული წყალს დავემსგავსეთ. და წმინდა წერილში წერია ასეთი რამე, რომ იყავითო მხურვალენიო ან ცივიო და ნეთმელი საზოგადოება ღმერთს ამდგარს. და ჩვენ და მით უმეტეს მე მინდა ჩვენს მრევლს მიმართო, რატომღა გვაქვს რაღაც ინტერესობის პროცესი. კი მართალია, გამივართ ეკლესიაში, ეს ეკლესიაში სერვის ზოგჯერ ზედაპირულათაც არის რაღაცნაირ ზოგჯერ მაპატიოთ, მაგრამ რაღაც რეფლექსი დონემდედაც დავდივარ ზოგჯერ, იმიტომ რომ ეს არ გმარა ჩემო ხალხო მარტო, იმიტომ რომ როდესაც ერეს გამოძახილია, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ იქ უნდა დავდგეთ. იმიტომ რომ აი გუშინდელი პროცესი მაგალითად ჩემთვის იყო, ერთ ადგილას ვერჩერდებოდი, ვერ ისვენებდი ადამიანებს, უბრალოდ რამე არ არის. თქვენ გადახედე თუნდაც მათ საქმიანობას, აი ამ ანტიქრისტეს ძალების საქმიანობას. დასაკეთებენ ესენი ბრაზილიაში დააკეთებენ და რასაც მოჩადიან ისინი სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც გაუდით და როგორ უხტებიან ნამდვილად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ისინი ადამიანებს ოჯახებში ამეთი ამორალური ცხოვრებით. თქვენ სოდომ გომორის ცხოვრება როდესაც წაგიკითხავთ, გადახედეთ იქ, როგორ შეუხვდნენ აბრაამას სოფია ლოტს სახლში და როგორ ავირახსნილები იყვნენ. თქვენ არ გონიათ ამგეს თუ ეს გაუდა, ასეთი პროცესები ყველა ჩვენთან სახლში მოხდება და თქვენ კიდო გეუბნებით, ნუ გონიათ, რომ
დუმილი სიმართლე ჩამოეთვალოს და მარტო ჩვენ როდესაც გამოძახილი არ არის რომ ჩვენი შვილმომავალი იქ არ გაუშვათ. მე მაგალითად ძალიან გამიხარდა გუშინ რომ მართალია მე ვერ წავედით, იმიტომ რომ ძალიან ნახე და გააკეთე. იმ ხელა დიდი ანტიქრისტეს სული არიან და ზაკვრები არიან, ეს ძალები რომლებს განსაკუთრებით მართავენ ამ რბოლს საცოდავ ხალხს. რომ იმ დღეს დაიწყე, რომელ დღეს იცის რომ ეტო ეკლესია განსაკუთრებით მსახურების პერიოდია, იმიტომ რომ დღეს არის მიცვალებულთა დღე, სიცოდებუშის საღამოდან ლოცვები იწყება. იცის დღეს უკვე რომ საღამოს ისევე ლოცვა არის და სამეგობრობის დღე არის, მე სულთმოქმედობის დღეს სამი დღე გადამბურ და ამიტომ სპეციალურად გააკეთებ მათ, მაგრამ თუნდაც რეგიონებიდანაც რომ არ მომთარიყო ჩასვლა ჩვენი მოსახლეობისა. მაგრამ წესი და სინამდვილეში თუ კი ერთობა იქნება, თბილისს არავის ჩასვლა უნდა დასჭირდეს, იმიტომ თბილისში ძალიან დიდი მასა არის და ძალიან დიდი ეკლესიის სიძლიერე. მაგრამ სამწუხარო ფაქტი ხშირად ისაა ჩემო, რომ ჩვენ გონია რომ ეს რაღაც პოლიტიკური თამაშია და ეს რაღაც არა, ეს არავითარ შემთხვევაში ეს არა, ეს რელიგიური, ეს პირდაპირ მიმართულია ქრისტეს, მის ეკლესიის და მით მსახურთა წინააღმდეგ. ყოველი ჩვენთანგანი მე პირდაპირ ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ქაოშშიდაც არ უნდა გადავიქცეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ჩვენი მოძღვრები, ჩვენ გვყავს დემთავრები და მით უმეტეს პატრიარქი, რომლებსაც უნდა მოუსმინოთ. მაგრამ როცა ასე უცბად სპონტანურად აკეთებენ ისინი და ასეთი გამოძახილია და სასურველ ძალსაც ადა დაინახავთ, ეს პროცესში რომ გავხვიდოთ, იზოდეთ, ცოდოთ, არ შეგეთხლებათ, იმიტომ რომ იქ არ არის მოწოდება პოლიტიკური, იქ არ არის მოწოდება დაუშვათ ვინმე ჩავკლოთ, იქ არის მოწოდება ის, რომ ეს არის უზნეობა და ჩვენ არ უნდა დაუშვათ ეს. და ნახეთ ჩვენი ბედი როგორ ხდება. ჩვენ ერთად აღებული, ჩვენ არიფიქროთ როგორც მიწა ყოველი პატარა ნაწილი გვაშურებენ და ეს კევილია და ყოველი კუთხე კუნჭურში სწორედ ეს პროცესი მიტოვეშება. თუ შეხედავ სადაც სარწმუნო მხრივ, თუნდაც ენის მხრივაც და ყოველივე ქართულმა მიიძინა იქ მოხდა ყოველთვის განსაცდელები, ასე რომ ღმერთი ხედავ ჩვენს გულს და ჩვენ როდესაც შეხედავს რომ ღმერთი რომ მართალია დაუშვა ჩვენ აგერ ადამიანი ქუთაისში, აგერ დაუშვა ადამიანი ბათუმში ან ზუგდიდში ან სხვა კუთხეში არ სოფელშია და ამ დროს ხედავს ეს ვითარება მოხდა და მას არ შეუძლია რომ ჩავიდეს, მაგრამ თელი სიმდაგულით უნდა რომ ეს იყოს და ღმერთს ევედრება და წუხს ამაზე. ღმერთი ასეთ ადამიანს იწიტავს, მაგრამ ადამიანი რომელიც იქვია და უშა და მათ ძალუც რომ გავიდეს და გოჩი დაუდგეს ჩვენ ვაჟკაცს, გმირებს მე ასე ვთქვი და ვაჟკაცს აი ქართულ ერის ლომებს აუცილებელია კიდოგები რომ იქ მივიდნენ, თორემ ყველას ასეთ საქციის გამო განჟე გასამართლებელს პასუხი მოგეთხოვება, იმიტომ რომ როდესაც უკვე გამოძახილია და როდესაც ტერი საგუშაგოზე უკვე ზარი დაერგება, ტერი რო აღა გამოჩდება, ჩვენც აუცილებლად იქ უნდა ვიყოთ. მე მაგალითად თელი სული და გულით ჩემი ვეცდები, მე ჩემი მდემთავარი მყავს, მაგრამ მე ვეცდები და ჩემი სურვილია რომ მე იყო იქ სადაც ჩემი ერია, იმიტომ რომ ეს კიდე გომი არა პოლიტიკური გამოძახლე, ეს სულიერი, ეს მოდის ანტიქრისტეს ძალები, ეს არის ის ძალები რომლებმაც უნდათ სულიერი მოკვდინება გააკეთონ ჩვენი ერისა, სააჟური შემოუტანო ჩვენ ამ რბომასას არ ისმის. ეს არის კიდე გეუბნები საწყალი ხალხი, რომელიც ათეიზმმა ასე დაუდაღა გონება და ეს არის ის საზოგადოება, რომელიც ფულის და აი ესეთი პროცესების გამო არიან ამ სფეროში უმრავლესობა ჩართული. იმიტომ რომ ამას აფინანსებს სწორედ ეშმაკი ძალები, რომელიც ასე აღვირასნად არიან განსაკუთრებით და ებრძვიან საქართველოს, იმიტომ რომ მათ მაიციან რომ საქართველო არის ფიშობლის სიტყვედრიერი და ჩვენ ქართველებს უფალიც უკვე ვაჩვენებს ხარ ფიშობლის სიტყვედრიერი. მას გამოაჩინეს საქმით. ამიტომ საქმით უნდა გამოშვა ჩვენი ქრისტიანობა. საქმე არ ნიშნავს ის, მე მაგათად ვერ ვეთანხმები და არ მომწონს ეს საქმე, იმიტომ რომ მე პირიქით მიმაჩნია რომ ისინი არა ჩვენს არამედ სწორედ მათ ისკურზე ასხამენ, რომლებიც პირდაპირ ჩართვებში დედის გენები და
გილცით ყობით გამოდენეს ქართული კაცის ვაშკაცის საქმე არ არის. კაცი კიდე გვევნება ვაშკაცე, კაცი დედას არ იგებება. ამიტომ ეცადეთ შემოხორო ჩვენ მტერს ქრისტესეული აბრძვის შემოსილით უნდა ვებრძოლოთ. ესაა ჩვენი მართლმადიდებლობა და ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ სწორედ ლოცვა, მარხვა, კეთილი საქმეები, მაგრამ საქმემდე რომ მტერი რომ მოდიოდა, როგორ მოდიოდა მტერი, ისევე ხდებოდნენ ჩვენი წინაპარნი და რომ არ ყოფილიყვნენ აი ესეთები ჩვენ დღევანდელ დღეს ვერ გადავჩემოთ, ჩვენ ვერ შემოვინახავდით დღეს მართლმადიდებლობას. გადახედეთ ისტორიას. ჩვენ ვართ ერთი პატარა მუჭა ერი, მით უმეტეს კავკასიაში. ისტორიას თუ მანამდე გადახედავ, შეხედავ, რომ მთელი კავკასია მთლიანად მართლმადიდებლები იყო, დღევანდელი აზერბაიჯანი, სადაც არის, იქაც მართლმადიდებლობა იყო, სომხეთიც ერთი პერიოდი მართლმადიდებლობა იყო და გარს, რომელსაც ბიზანტია მოახდა, მართლმადიდებლები იყვნენ, მაგრამ დღეს მოყოდა აი ესეთი პროცესი, რომ ჩვენ გადაგვაჩინოს ორი ჩვენ წინაპართა ლოცვა მარხვამ და კეთილმა საქმე და თავდადებამ და იმ სისხლმა ჩამოგბანა ბევრი ცოდვები, რომელიც მომიტანა დღეს. თორემ დღეს ფაქტიურად კავკასია უკვე ცირედი არის შემორჩენილი, თავშად სომხები, მაშინ რა ქვია, ოსებში ცირია შემორჩენილი, დაღესტნის და ამ მხარეებში მართლმადიდებლობა, ამიტომ ოსებში დაც არის მართლმადიდებლობა, მაგრამ კიდევ უფრო აი ესეთი სულისკვეთება, რომლებიც დღეს ხმეთმა შემოგვინახა, ამას უნდა გავფრთხილებ, ამიტომ რომ ჩვენი წინაპრებიც პასუხს მოგთხოვენ, უნდა იყოს თავდადებული. არაზუსტ არ იყო მაგალითად, რომ წაიკითხეთ უნდა ცხრა ძმა ხერხეულიძეების დედა და მისი დების ამბავი, როდესაც კაცები იმძუნდნენ, ქალებიც უკანონდნენ. წაიქცეოდნენ და დაიკავებდა ბოლოს დროშას ხელში და დედა შულებს აქეძებდა სამშობლოს დაცისათვის. მე ძალიან მიხარია მაგალითად, კიდევ უფრო მე არ მინდა ხალხალკე ჩამოთვალო ეს ვაჟკაცი პირები, რომლებიც იქ არიან, მაგალითად მე მადლობას უხდი ჩემი სახელით, ჩემ პიროვნების სახელით, ჩემს ევანს, ურამს, ჩვენს დიმიტრის და რა ვიცი კიდო ლევანს და ძალიან ბევრ ვაჟკაც ადამიანებს, განსაკუთრებით გურამი, იმიტომ მინდა რომ გურამი ერთადერთი გამორჩეული იმაში, რომ თავი შვილი არის, რომელიც იმ დროს დაიჭირენ იქ და მისი შვილი ვაჟკაცი ბიჭი და მიხარია და აი მეც კეთილის შურით აი მინდა რომ აგუძრაო ჩემი შვილიც სწორედ ასეთ ქართულ საზე დადგეს, მამული შვილის საზე დადგეს, იმიტომ რომ ეს არის სწორი მაგალითი. თან გადახედეთ ჩემო ხალხო, ყველა ესენი არიან ის ვაჟკაცი ადამიანები, რომლებიც არა სიტყვით უბრალოდ, არამედ საგვით, ანუ მრავალ შვილიანი ოჯახის მამები არიან, რომლებიც არიან ერთგულები, პატიოსნები და აი ჩვენთან როდესაც იყვნენ ჩამოძანებული ოჯახით, თავის ცოლთან ერთად იყვნენ, ნუ ანუ მთელი ოჯახი, ეს არის საუკეთესო ოჯახები, რომლებიც ძალიან კარგ მაგალითს ადლებენ ჩვენს ეკლესიის შულებს და რათა თუ როგორ უნდა მოხდეს ქართული ოჯახების გადარჩენა. მე ვეცდები, რომ დავუკავშირე ჩვენს მთავარს, მე ვეცდები, რომ თელესურვილი და გული მაქვს, რომ მე მაგალითად ორშაბათ წირვის შემდეგ შუერთდეთ, თუ ვინს გამოხატავს სურვილს, თუ წავიდეთ ჩვენს და დავდგეთ იქ, სადაც ჩვენი ძმები და დები არიან. ამიტომ თქვენს კიდევ გეუბნებით, სურველები თუ იქნებით, გამაგებინეთ, თუ საჭირო იქნება ავტობუსს დავიფირავებ და ისე წავალთ. მაგრამ კიდევ გეუბნები, მე ჯერ ვესები, რომ შევიდე მთავრეას, შევეკითხე, იმიტომ რომ თუკი საჭირო იქნება და აქ რამე, იმიტომ რომ აქაც არ მომთეს ქუთაის მეორე ქალაქი არის, ეს ჩემზე მეტად ჩემიმდე მთავარი ჭურეთს ამას და ნახოთ საერთო ჯამში გეუბნებით, რომ ეს არ არის უბრალო მე, აი ამ დროს დუმილიც კი ცოდვის ტორფასი არის, შეჩერებაც კი ცოდვის ტორფასი, ამას გეუბნებით თელი სული და გულით პირიქით. ამ დროს გამოსვლა, ამ დროს იგდგომაც ძალიან ბევრი ცოდვათა ჩამოწმენდას გამოკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა გვეშინოს ისეთ ძალებით, რომლებიც
თავის თავის ტრები არიან ვიდრე ჩვენი. მერთმა დავისოთ, მერთმა გაგახაროთ, რამე შეკითხები ხომ არ აქვთ? კარგია. ესე იგი, თქვენ რომელიც ხარ ხართ მომხრე რო წავიდეთ? კარგია. ოდა თუ საჭირო უნდა, თუ საჭირო კი არა, მეთქმაინებს რომ ყველა ეგნოზოთ. ჰა? აქ საკრებულო წარმოადგენელი ხალბატონი და სხვა რაღაც სიტყვა თან თავისუფლო. იცით თქვენ? ეს ხალბატონი განათებს და ჩვენ გვეძინა ჭურს და ზუსტად თბილისიდან გამაგებინე მერე ეს რომ ასე ხდება ქუთაისშიც არის რომ პოლისას მიდმათ მუნდათ რაღაც რაღაცები მათმა ეს დაუშვენ. ეგრე ფადაბოდიშ მარა და ჯერ ერთი რამეა ასეთ რამეზე ბოდიშიც მაგრამ ჩვენი არ აქვს ერთობა. ერთობა არ არის. ამიტომ ჩემო ხალხო ერთობა მხოლოდ არის დღეს ეკლესიაში. აუცილებლად უნდა გახდეთ ეკლესიის წევრი. არ უნდა მოხდეს პოლიტიკური დაქსაქსულობა და თავის წარმოდგენები, იმიტომ რომ არის რაღაც პოლიტიკური ზოგიერთება. ჭერეში თუ შეხედავ ზოგიერთი გამოძახილში შინაგანში ჭურეთ შენ მას რომ არა იმდენად კი სამშობლო ვითომდაც, მაგრამ თავიანთ ინტერესებს წინაპლანზე აყენებენ. და თავიანთი შეხედულები დღეს ეკლესიის გინებამდეც მიდის, თვითონ ეს ერის წარმოადგენლები ძალიან საშიშია. ეკლესია კიდევ გეუბნებით ესა ქრისტეს სახე ქრისტიე ჩვენთვის. მოგამიგე. იმიტომ რომ დაანგრეთ ეს ეკლესია უფალიმოს და მე მესამე ანუ ეკლესია მისტიურად ქრისტია ეს. და ამიტომ ეკლესიაში ვინც ვართ, ანუ ჩვენ ქრისტეს შემოსილები ვართ. ხო და როცა ადამიანი გამოდიხარ და რაღაც შენი მოსაზრებით ცოტა რიგოს ეკლესიებს ეხები და შენი ამათულებს ეს უკვე საშიშია. ანუ ეს თავიანთი პიროვნული რაღაცები ამოძრევთ ასეთ ადამიანებს ეს, მაგრამ მე გუში როდესაც იქ შევხედე მაგათათ ხო ესენი ეს ხალხი არიან, რომელსაც ნამდვილად თავის ამშობლოს სიყვარული ამოძრევ და ზოგჯერ ჩვენ საქმეს უფრო აკეთებენ ვიდრე თავისას და დებენ თავიანთი ოჯახს ასე ვთქვათ ამ ანტიქრისტეს ძალების სამიზნედ. ასეთ ადამიანებს დაფასება ჭირდება, რაც ეს ერმა უნდა ისწავლოს. კიდევ უფრო მე არ მინახა ჩამოთვალო, მაგრამ განსაკუთრებით იქ არის 4 ძირითადი ძლიერი ჩემი ლევანიგინა, გურამიგინა, ეს ჯორჯიფანი, დიმიტრიგინა თუ მეორე არის ლევანიკ და ეგენ. ეს პატარა მე არა, მათი ოჯახები იცოდეთ აი ამ ძალებისგან ყველა სფეროში, რომ ყველა თავში მომოაშიდაც უკვე ცნობილი რაღაც დეტალი დაიჭირონ და აქედან გაამწარონ და რაღაცა და ამიტომ მე მომდა ისწავლოს ასეთი პაშკაცი ადამიანების დაფასება. ყველა სფერო ჩვენ არ გვესმის ჩემო ხალხო თუ არა. ქართველი ერს უნდა ესმოდეს, რომ თავიანთი მცირედი რაღაც შემოწირულობაც უნდა გაქონდეს, რომ ასეთ ადამიანებს აფინანსებდნენ, რომ ეს ადამიანი გადაადგილება, გადმოადგილება რაღაც რო იყოს, რომ ეს ღვთის დიდი მოწყალება, რომ დაუდგე გვერდში. იმიტომ ისინი გვიდგებიან, ისინი დგებიან ჩვენ წინ სადარაჯოზე. ჩვენს გუშაგები არიან. და ესენი გვიზდიან ლომის ბოკვერებს, კაცო და რამხელა გასახარებელია. ეს პატადამი არა. და კიდევ გეუბნებით, ჩვენ პირად ლოცვებშიდაც ეს ადამიანები თავიანთი ოჯახებით უნდა მოიხსენიოთ. ეს ვალდებულება ხთ ისინაში. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ შალვა, ბიძინა, ელიზბარი, დავით, კონსტანტინე, ესენი ვინ იყვნენ? ესენი არის ერის გმირები, ერის ადამიანები იყვნენ, მაგრამ ეკლესიისათვის სათნო და უზარმაზარი წმინდანები გახდნენ. სანამ წმინდა გახდებს ხო ერის ადამიანები ასე არის, რომ მე მწამს ასეთი ადამიანს უფალი არ დაუშვებს ისე უბრალოდ. იმიტომ რომ ესენი ზუსტად ერის წმინდანად მომავალი ჩვენი დიდი ზეციური ძალის ერთ-ერთი წარმომადგენლები არიან, რომელსაც ეცა ძალიან ხედავთ მათ. და მათ აქვთ ის აზროვნება, ის გაგება, მე მაგალითად ძალიან მომეწონა ხა თუნდაც სამულო დაშედაც იქ ამომიდა ხა არ მინდა სპეციალურ ცალსადგე ვთქვა, მაგრამ мама დავით ახლა მოვთქვა, ისე მომეწონა мама დავითის გამოსვლა ძალიან კარგი კაცო. ამიტომ ამას აუცილებლად დაფასება უნდა. კაცი რანაირი ვარ იცი? ავლე მოციქული ამოს ასეთ რამეს. ამდენჯერ მცემენო, ამდენჯერ გვემენო, ამდენჯერ ფადამკრიბე და გადამაგდო და ვტარი ვეგონით. და ეს ნუგეშინის სემა თუ ვინმე წამართო რაღაა ჩემი ცხოვრებაო. ეს ხალხი რომ ასე გამგანადებულები არიან, ჩვენ როდესაც გუშინ გვეძინა ზუგერთებს სახში და ესინი ღამებს ათენებდნენ ამ ეშმაკის ძალებს. ნუ ამგეს სხვა რამეს, ეს ანტიქრისტეს ძალებია, რომელსაც უნდა რომ წაბილწონ წმინდა ადგილი, სადაც
ჩვენი წმინდანებმა, ასე საყოველმა ხალხმა, არა მარტო ცხრა პირი, არამედ ეს მორწყულია ჩემი თბილისის ის ტერიტორია, ჩემო ხალხო, რომელი ეპოქის არ უნდა იყოს. იუნკერები გინდა იქთო მანამ იმის წინა პერიოდები, ხო? ქართული სისხლითა მორწყული და ეს უნდა თაკ უკვე ამ ეშმაკის სულებმა ეს დემონსტრაცია მოდის და მადლი წაგვართვან. პირდაპირ გეუბნები, ესა მადლი წართვიო ქართული ისე. არამე კი არ არის ეს. ხო და ამგეს მადლობა ღმერთს, რომ მეთი ასეთი ადამიანების ხელით გვაღვიძებს, ვაფხიზლებს. ხო და დაუდექი, როგორ შეგიძლია კაცო. არ ითხოვს ღმერთ იმას, რომ შენ არ შეგიძლია დაუშვათ არ გასაშველიმა, ჩახვი და დადექი ხატების წინაშე ლოცი. კი ჯვარი გამოისახე. შეგიძლია რამე გააკეთო ხომ იმ სახელზე. ფიზიკურად ვისაც შეგიძლია, ადი და ან აქ ან იქ სადაც მოგვიწოდებენ. ჩვენ უდელ გაპოს არ უნდა დამემსგავსოთ. რომ ქაოსი არ უნდა შექმნათ. მაგრამ მადლობა ღმერთ ჩვენ გვყავს ისეთი უძლიერესი ადამიანები, ჩვენი მოწმინესი იქნება თუ დიდი მდგომთავრები და ეს ერის ადამიანები, რომლებიც მოგვიწოდებენ, ჩვენც ისე უნდა გავაკეთოთ. კარგი ღმერთმა და